როგორ უმსუბუქებენ ტკივილს უკურნებელი სენით დაავადებულ ადამიანებს. საქართველოში პალიატიური მზრუნველობის სამი ცენტრი, ეგრეთ წოდებული ჰოსპისი არსებობს. ყოველწლიურად დახმარებას ათასობით ზრდასრული ადამიანი და 800-ზე მეტი მოზარდი საჭიროებს. პაციენტებს გაუსაძლის ტკივილთან გამკლავება ფინანსური და ადამიანური რესურსის სიმწირის გამო მარტო უწევთ. გიორგი ფუტკარაძე უფრო დეტალურად ისაუბრებს ტკივილის წინაშე მარტო დარჩენილების შესახებ. 12 ოქტომბერი პალიატიური მზრუნველობის საერთაშორისო დღეა. დაუმარცხებელია, ვატყობა ეს ყველა მეტიც და შეგნებული გვაქვს აქ წოლის სიმძიმე, მაგრამ მაინც შეძლების დაგვარად გახმარებიან, რაც შეუძლიათ. უკურნებელი სენით დაავადებული ათასობით ადამიანი ყოველდღე გაუსაძლის ტკივილთან გამკლავებას ცდილობს. პაციენტთა მხოლოდ მცირე ნაწილს ეძლევა შესაძლებლობა, რომ უკანასკნელი დღეები გაატაროს დაწესებულებაში, სადაც ტკივილის მოხსნასთან ერთად ფსიქოლოგიურ და სოციალურ დახმარებას უწევენ. ქვეყანაში ასეთი მხოლოდ სამი ეგრეთ წოდებული ჰოსპისი ფუნქციონირებს, სადაც ამ პაციენტების ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება ხდება, რომელთა დაავადება მკურნალობას აღარ ექვემდებარება. პაციენტები, რომლებიც მომართავენ პალიატიურ მზრუნველობას, მათ აქვთ გარკვეული სამედიცინო საჭიროება და მათ აქვთ გარკვეული არასამედიცინო ფსიქოლოგიური და სოციალური საჭიროებები, რომელთა მაქსიმალური დახმარება და ხელშეწყობა ხდება პალიატიური მზრუნველობის სპეციფიურ სპეციალიზირებულ კლინიკაში. წირი ფინანსური და მატერიალური რესურსი, არასაკმარისი საწოლების რაოდენობა რამდენიმე ათასი პაციენტისთვის საკმარისი არ არის. საქართველოს მასშტაბით ჰოსპისებთან ერთად ბინაზე ზრუნვის სამსახურის ფუნქციონირებს, თუმცა დაავადებულთა მზარდ მოთხოვნას ესეც ვერ აკმაყოფილებს. მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს, რასაკვირველია, თუ ჩვენ ავიღებთ ზოგადად რეალურად იმ მოთხოვნებს, რომლითაც პაციენტები უნდა ერთვებოდნენ პალიატიური მზრუნველობის სამსახურში. მიზანი არის, რომ პალიატიური მზრუნველობის სამსახურები, როგორც სტაციონარული, ისე ბინაზე მოვლის სამსახურები, გავრცელდეს და ხელმისაწვდომი იყოს უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით. ქვეყანაში არსებული სამი ჰოსპისი, რომელთაგან ერთი ფერისცვალების დედათა მონასტრის ბაზაზე ფუნქციონირებს, მხოლოდ სრულწლოვან პაციენტებს ემსახურება და არ არსებობს განუკურნებელი სენით დაავადებულ ბავშვთა პალიატიური მომსახურების ცენტრი, რომელსაც ყოველწლიურად 850-მდე ბავშვი საჭიროებს. კონტრიას საზოგადოება საქართველოს წარმომადგენელი ნინა კიკნაძე ამბობს, რომ გარკვეული პრობლემებია ტკივილ გამაყოჩებელი საშუალებების შეძენასთან დაკავშირებითაც. იმისთვის, რომ ტკივილი გაუყოსიათ, უნდა მივიდნენ პოლიციის ოფისებში და აქედან აიღონ ტკივილ გამაყოჩებელი საშუალება მორფი, ხოლო რაც შეეხება ორალურ ტკივილ გამაყოჩებლას, ის 2012 წელს შემოვიდა საქართველოში და სამწუხაროდ სამედიცინო პერსონალის ცოდნის დონე ჯერ კიდევ დაბალია. პალიატიური მზრუნველობის ცენტრში მყოფი ადამიანების სიცოცხლის პროგნოზი მხოლოდ დღეებით ან კვირეებით განისაზღვრება. თუმცა დღემდე უკურნებელი სენით დაავადებულთა დიდი ნაწილი ჯერ კიდევ ვერ იღებს სათანადო დახმარებას, რომ სიცოცხლის ბოლო დღეები ტანჯველი ტკივილის გარეშე გაატაროს.